ეცი რა ზოგადსაოდ მე მინდა რომ ერთ თემაზე ისე არ დავამთავრო ჩვენ დისკუსია ერთ თემას არ შევეხოთ და ახან ახალ სივრცეს გაჩენაზეა ეს თემა იქნება ასაკობრივად ძალაუფლების განსხვავებული ლეგიტიმაციის ტიპი ის რომ მაკიაველიდან მე მგონი აქედა ყოველ შემთხვევაში იწყება იმისი გაგება რომ ძალაუფლების და ხელისუფლების მიღმა არ დგას ღთაებრივი და საკრალური. ხო, ეს აი, კიდევ მაგასთან დაკავშირებით მინდა გითხრა, ხო, არ ვიცი რამდენად სწორი იქნება, რომ მე მგონი სახელმწიფოსადმი დიდი წონის მინიჭება სახელმწიფოს ცნებისადმი. მე მგონი მაკიაველია ერთ-ერთი პირველი, რომელმაც აი რესპუბლიკა სახელმწიფო როგორც ესე იგი დამოუკიდებელი აი ასეთი თემა, თუმცა რამდენადაც მე ვიცი უკანასკნელი მონაცემებით ცოტა უფრო მაკიაველის ცოტა უფრო გვიან იწყება მაკიაველის შემდეგ. ცოტა უფრო გვიან, მაგრამ ეს სტანდარტული ინტერპრეტაცია ასეთია. აი, მაგალითად ამბობდა პორტონაზე, აი ეს ცნება და სახელმწიფო ცნება, მისი მკვლევარები ხშირად ხალხს უამენ ამ ცნების წინ წამოწევას მაკიაველის მიერ სახელმწიფო ცნება და აი გიგა თქვენს შენს თქმას მე მგონი სწორად ამ პოლიტიკა როგორ დამოუკიდებელი სიცი. მე ვიტყოდი ამ ლეგიტიმაციის სხვა ტიპი. ანუ ხო, ხო, მოწოდებს ჰაიდერ მარშა სუვერენობის ხანაა გაგებული. პრაქტიკულად ის რაც მოხდა მაკიაველის შემდეგ რელიგიური ომები ევროპაში და რაც დამთავრდა თქვა ვესტფალიის ზავით და იმ პრინციპით რომ ვისი არ წარის ძალაუფლება იმისია სარწმუნოება არა აი ეს იყო როგორ თქვა მაკიაველიზმის ყველაზე კარგი ექსპერიმენტული დამტკიცება და აქ არ შემიძლია არ შევეხო ქართული თარგმანის პრობლემას სადაც თქვა წერია რომ ადამიანს აქვს თვითისგან მინიჭებული უფლება და ასე შემდეგ მაკიაველი ამას ჯერეთი არ უწერია და პრინციპშიც ვერ დაწერდა ინტერპოლაცია სად უწერი ვიმე მართლა ძალიან საინტერესოა ქართულ თარგმანში არის ბევრი ისეთი რამ იმ თარგმანში რომელსაც ჩვენ ვთავაზობ სტუდენტებს რაც პრინციპში ეწინააღმდეგება მაკიაველის ო, იმიტომ რომ სწორედ აი ამ სპანაერ ლეგიტიმაციაში არის მისი ძალიან მნიშვნელოვანი კონკრეტული წვლილი. რომ ძალაუფლება არ არის მის უკან არ დგას მართლაც ერთხელ და სამუდამოდ დადგენილი ზებუნებრივი თუ ზეგარდმო მონიჭებული რაღაც არა მე ასე არ ვიტყოდი. მაინც არის რაღაც მეტაფიზიკური ამ ძალაუფლებაში. ორი წყარო აქვს ძალაუფლებას მისი აზრით. ერთი არის რომ ლეგიტიმაცია რომ მოსკოვ განადგურებს იმ გარეულობას რომელიც ამ ქალაქს განაგებს მაგრამ შემდეგ ამბობს რომ ახლა მოსკოვ მე დაუყოვე დაანებე თავი ნუღა გამოიყენებ ამ სისასტიკეს სისასტიკეს უნდა გამოიყენო წვიანურა და გონება მეორე არის სიყვარულზე აგებული მართლობა უნდა უყვარდეს შენ მოსახლეობას მაგრამ ეს სიყვარული საიდან მოდის ამა შეიძლება ხარიზმა ჭირდება შეიძლება ამ სიტყვას არ ახმაროს მაგრამ აი ფორტუნა რომ არის ეს ფორტუნა და ხარიზმა არ არის განსხვავებული ერთმანეთისგან. აქ ხო, ბედის მონახევრია ჩვენ ვამბობ და ცნაბედის მონახევრია და ესე იგი მოქმედება და ფორტუნა, ანუ ჟამის მომენტი უნდა იცოდეს. ბატონო ზურა, ფორტუნას იმ დროს და შუა საუკუნე, გვიანდელი შუა საუკუნეებიდან მოყოლებული ძალიან ზუსტი მნიშვნელობა აქვს. ეს არის ვერტიკალური სოციალური მობილობის შესაძლებლობა. ანუ ის რომ შენ შეიძლება გადახვიდე უფრო მაღალ საზოგადოებრივ საფეხურზე და შეიძლება დაკარგო ასე თქვა შენი არა არა ამ შემთხვევაში თავადის ფორტუნაზე ლაპარაკი რომელიც შეიძლება მაღალ საფეხურზე მაგრამ თუ თავად ფორტუნა არა შეიძლება დაკარგოს იმას ხო დაკარგო სწორედ იმიტომ არა სწორედ იმიტომ რომ მის წინა მის უკან არ დგას ერთხელ და სამუდამოდ დადგენილი ასე თქვა ღვთაებრივი რაღაც სანქცია აი ამიტომ შეიძლება მაგ დაკარგოს. მე გონია მე თუ დაგვიგები წავიგითოთ, მაინც მაკიაველი არ გამორიცხავს ზებუნებრივ ჩარევას. თავადის თავარი, ნუ თავად რა შეიძლება და ხო ხელმწიფე იყოს. ლევასონი გრაცის ხო? ფორტუნა თვითონ რა ზალა არის, ლამის გაპირონებული მაკიაველისთან, რომ აი რა ზანგავს ეს ფორტუნა რაც იყო წინა ქრისტიანული ბერძნულ წარმართული. წარმართული იდეაა ფორტუნის. თუ მან გამორიცხა აბსოლუტი კეთილი აბსოლუტი ისტორიული და პოლიტიკური სივრციდან მაშინ ეს სივრცე რჩება ფორტუნის ზემოქმედების ქვეშ. ეხლა რუსთავს აქვს განგება მაგალითად რომელიც ფედისერას მაგლანდა. ასევე თომა აკვინოს პროვიდენცია უფრო მაგლანდა ვიდრე ფორტუნა. მაგრამ განგება გამორიცხა მაკიაველი. განგება აღარ აქვს. დაგჭა ფორტუნა. ფორტუნას როგორ გაუმკლავდა? უნდა გაუმკლავდა ჩემი რასაც მაკიაველი უძებს შნოთი ვირტუ
Ai Virtus, arapeli cavșiri agar aks, uke Platonis gagebul aretestan, ai Virtus. Is Platonis Virtu aris zneobaze agebuli, zneobaze agebuli metafizikaze, anu es Virtu aris absoluturi arase. Sheleba vtarkvond rogoc Maripati. Maripati. Ai, magem, bai desantisi, sheleba Platoni am znebebis tsonaze miutiteben Machiavelis konceptsiashi, rog Înșelovanii, ce onatiți nevebuia, dar pe nevebuia. Gavixenul. Da, Azei adamienul ridala ragat cu ide. Adamien, da, e ceva dos ragat ne erat. Moa guaros am portun asta nu tirtoba. Unda moa imza dos sinas ar misi dar ma gai toale sinas. E ceva dar portun a. Cine zgad mogi gizdo. Cine nu zdrozel ne shiat. Magram. Agar acos, agar aris absoluturi principi. Romelit am portun asta maglai ide. Da, ușa tiuri principi. Romelit sa. Autis catilia da aros aros ar gigalat. Portun am shelva gigalat. Shelva. Shen scharezi bost. Aros sa voi politica xteba iam. Efectul managementului, ce se bise al rogor, iurtierto fortunasta. An bedis, bedis era, rogor ar da așa grino, tavida. Ce se bise, aris magiolisis, rad, rogor, Newton, magmașina, fizicis, canon, mistesa, politicis, marad, uculeli, universaluri, canon, rogor, mokmede, da, arsulis, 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 Tavisi cu apă, nu ești cu apă, nu ești cu apă, universaluri, arsulis, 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 arsulis